დღეს წევალ ბუნების ქალ-ღმერთთან. მოვიტან იმ ჯადოსნურ ნივთს. კარგი, მანამდე აი ეს ძველი საათი უნდა ჩააბარო. კარგით, მომეცით, ძველ ნივთებში ჩავაბარებ. მეფეო, სადილი როდის გავმართოთ? კარგი, მე წავედი. საღამოს გავმართოთ. დავიტოვებდი, მაგრამ მეფეს იმედებს ვერ გავუცრუებ. აქაა ნივთების ჩაბარება, ძლივს მოვედი. ნივთების ჩაბარება საკმაოდ მაღალ ფასად. ალბათ თქვენ გინდათ ნივთის ჩაბარება. აი ეს საათი ძალიან ძვირია და ამაში ერთი ლომის მონეტას გადაგიხდით. კარგით, თანახმა ვარ. აი ინებეთ. კარგი, მე წავედი. მეფე ბატონო, მოვედი. უკვე ვიყავი ძველ ნივთებში და გადავცვალე საათი და მხოლოდ ერთი ლომის მონეტა მომცეს. კარგი, რაცაა იყოს, რადგან ბრძოლის ქალღმერთთან მიდიხარ, აი ეს ხმალი გაგიმზადე. კარგი, მე წავედი. ასე მარტივად ვერ დამამარცხებ. ყველა დავამარცხე მარტო შენ დამჩი. ჯანდაბა, ჯანდაბა, რატომ არ მუშაობს? მოვედი მეფეო, მოვიტანე პირველი ნივთი. კარგი, ორი ნივთი ღა დაგრჩა.